Ახალი რეგულაციები საქალაქთაშორისო მგზავრთ გადაყვანის სფეროში მომავალი წლის ივნისიდან 150 კილომეტრით აშორებულ ქალაქებს შორის მიკროავტობუსებით მგზავრების გადაყვანა იკრძალება. Ეს და სხვა თემები რამდენიმე წუთში. Საქართველო ირჩევს ევროკავშირს. Არასამთავრობო ორგანიზაციების ორგანიზებით 20 ოქტომბერს თბილისში მარში გაიმართება. Არ დაკმაყოფილდეს მოსარჩელე მხარის შუამდგომლობა საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე. Საკონსტიტუციო სასამართლომ ეგრეთ წოდებული რუსული კანონის სადავო ნორმების მოქმედება არ შეაჩერა. Ბიძინა ივანიშვილის მიერ კრისტის აუქციონზე 1.250.000 ფუნტ სტერლინგად შეძენილი იოანე ზოსიმეს უნიკალური ხელნაწერი ეროვნულ მუზეუმში განთავსდა. 1.9 მილიარდ დოლარიანი გარიგება AstraZeneca-სა და CPS Pharmaceuticals შორის. ჩინეთში ბაზირებული კომპანია ლიპოპროტეინის ახალ მოლეკულას შექმნის, რომლის მიზანი პაციენტების სისხლში ეგრეთ წოდებული ცუდი ქოლესტერინის დონის შემცირება. Საღამომშვიდობისა BMG-ს საინფორმაციო სამსახური ბრუნდება პირდაპირ ეთერში სტუდიაში ელენე გოგბერაშვილი მუშაობს. Personaluri sancțiები ბიძინა ივანიშვილს და ყველა იმ პირს, ვინც საქართველოში დემოკრატიას ძირს უთხრის. ევროპარლამენტმა საქართველოს შესახებ რეზოლუციას მხარი დაუჭირა. ევროპარლამენტის კიდევ ერთი რეზოლუცია ბიძინა ივანიშვილის სანქცირებასთან ერთად უვიზო რეჟიმის კრიტერიუმების შესრულების გადახედვაზე მოწოდებასაც ითვალისწინებს. 5 პოლიტიკურ ჯგუფს შორის შეთანხმებული რეზოლუცია დღეს გამართულ კენჭისყრაზე მიიღეს. Მას მხარი 495-მა ევროპარლამენტარმა დაუჭირა. წინააღმდეგ კი 33-მა მისახმა. Rezoluția მოუწოდებს ევროკავშირს და მის წევრ სახელმწიფოებს დააწესონ პერსონალური სანქციები იმ პირებზე, ვინც პასუხისმგებელია საქართველოში დემოკრატიის შელახვაზე. Rezoluციაში ხაზგასმულია, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობისა და anti-LGBT კანონის გაუქმება იქნება აუცილებელი ნაბიჯები ევროკავშირ საქართველოს შორის ურთიერთობების გაუმჯობესებისთვის. Ასევე არის მოწოდება, რომ შეფასდეს კანონების თავისებადობა ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმების შესრულების კონტექსტში და ასევე სანამ არ გაუქმდება არალიბერალური კანონმდებლობები გაიყინოს საქართველოს მთავრობისთვის ევროკავშირის დაფინანსება. Საქალაქთაშორისო რეგულარული მგზავრთ გადაყვანის ბიზნესი ახალი წესების მოლოდინშია. Მომავალი წლის ივნისიდან საქართველოში ერთმანეთთან 150 კილომეტრით დაშორებულ ქალაქებს შორის მიკროავტობუსებით მგზავრების გადაყვანა იკრძალება. ტექნიკური რეგლამენტით თბილის, ბათუმს, ქუთაის, ზუგდიდსა და თელავს შორის საქალაქთაშორისო მგზავრთ გადაყვანა M3 კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებით უნდა მოხდეს, რამაც შესაძლოა სექტორში მომუშავე პირები ავტოპარკის კუთხით მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე დააყენოს. ანუკა ჯოხაძე ცდილობდა დღეს თემის დეტალების გარკვევას და შეფასებებით ახლა პირდაპირ ეთერში ზღვიერდება. Anuka, raicis biznesma, ahalic esebis esehebis. Eline, როგორც ცნობილია, საქართველოს მთავრობის დადგენილებით ქვეყანაში საქალაქთაშორისო მგზავრთ გადაყვანის რეგულირების პროცესია დაწყებული. Შესაბამისი რეფორმა, როგორც ავტოსადგურების სერტიფიცირებას გულისხმობს, ისე გარკვეულ მოთხოვნებს უწესებს მგზავრთ გადამყვან ოპერატორებს. Მათ შორის ტექნიკური რეგლამენტით მიკროავტობუსებს 2025 წლის ივნისიდან შორმანძილებზე მგზავრების გადაყვანა ეკრძალებათ. Საუბარია 150 კილომეტრზე მეტ მანძილებზე, მათი თქმით, ამ შემთხვევაში მგზავრების გადაყვანა მხოლოდ M3 კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებით უნდა მოხდეს. Რეგლამენტში ვკითხულობთ, რომ M3 კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებაში დასასხდომი ადგილების რაოდენობა გარდა მძღოლის ადგილისა 800 უნდა აღემატებოდეს, ხოლო სრული მასა ავტოსატრანსპორტო საშუალების 5 ტონას. სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოში კონკრეტულ კითხვებზე პასუხი ჯერ არ გაუციეს, თუმცა როგორც ცნობილია, ამ მოთხოვნებს აკმაყოფილებს ავტობუსი და არა მიკროავტობუსი, რითაც დღეს საქართველოს ავტოსადგურები დან ძირითადად მგზავრების გადაყვანა ხორციელდება. BMG დეტალების გასარკვევად დღეს ორ ავტოსადგურსაც ესტუმრა. დიდუბისა და უკრების ავტოსადგურებში დასაქმებული მძღოლები ახალი რეგულაციით უკმაყოფილოები არიან და ამბობენ, რომ ის როგორც მძღოლებს, ისე მგზავრებს დააზარალებს. მათი თქმით, დღეს მძღოლები ამ ცვლილებისთვის მზად არ არიან და დადგენილი ვადების გადაწევა უნდა მოხდეს. Ყველა მძღოლ დააზარალეს მაგ და მაგ მერე მგზავრებზე რაც იმოქმედებს თავისთავად. მისი ჩამოყვანა ზვირიჯდება, ის რომ ჩამოიყვანა ზვირად, როგორც სიტყვა 15 ლარი ვეღარ შევჭდებით ამ იმას. თავისთავად, იავდავ სხვა ჯერდა, მძღოლ დავჭდები მუშაებს, ჩემს ხარჯი აღარ ვეხდა მანქანის. ხო, იყო ავტობუსები, ადო და გააჭერე, იმიტომ ვერ მუშაობ. ვერ იმუშავა იმა. მე ვიც თვითონ გახვა, იარო, დაჭდე მანქანაში. რუნზეგია, თვითონ დაჭდე. Da, mereu ce mi-ai gol, mă greu la ție, bro, 150 de ani, 160 de ani, tu țurop, tu lizi de ani, nimeni rado.
Experte საგზაო საკითხებში გელაკვაშლავა გუხსნის რომ არსებული რეგულაცია ევროპის არაერთ ქვეყანაში მოქმედებს და ის მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებისთვის აუცილებელია მისი შეფასებით ქვეყანაში არსებული სატრანსპორტო კომპანიები შეძლებენ რომ 150 კილომეტრზე მეტ რადიუსზე მგზავრებს კომფორტული ავტობუსებით მოემსახურონ რადგან მათი რაოდენობა ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში გაიზარდა თუმცა მისი შეფასებით აუცილებელია კანონის აღსრულება მოხდეს რომ მგზავრთგადამყვანმა ოპერატორებმა სამართლიან გარემოში შეძლონ ოპერირება თქვენთან უკვე არის სატრანსპორტო კომპანიები, რომლებიც ოსაც ყავთ ესეთი ახალი ფილიტი, რომლებიც უზრუნველყოფენ უსაფრთხოებას, რომლებიც ყურადღებას აქცევენ მცხოვრებს, როგორც სოციალური დახმარების კუთხით და დასვენების კუთხით და ბოლო პერიოდში ეს ტრენდი, რასაც ჰქვია უფრო ახალი ავტოტრანსპორტის შემოყვანა განსაკუთრებით გადაყვანის კუთხით გაიზარდა და რატო? Იმიტომ რომ ყველა სჭირდება მაღალი ხარისხი. Ამას აღსრულებაც უნდა, ხო, სადგურებთან ეს სისტემა, რასაც ჰქვია, ხო, ეგრეთ წოდებული ხიშნიკების, ბუნებრივია უნდა მოისპოს, მაშინ აზრი არ აქვს ამ რეფორმას. Მიკროავტობუსები ვინც ოპერირებს, სხვა მიმართულებით გადავლენ მოკლე მანძილებზე, როგორც არის ამ კანონმდებლობით გათვალისწინებული. Გზავრთგადამყვან ოპერატორებთან ერთად ახალი რეგულაციების დაკმაყოფილება, როგორც ცნობილია, მოუწევთ ავტოსადგურებსაც რეგულაცია სხვა საკითხებთან ერთად ავტოსადგურების სერტიფიცირებასაც ითვალისწინებს ავტოსადგურ სერტიფიკატის მიღების და კონკრეტული ინფრასტრუქტურული მოთხოვნების დაკმაყოფილების ვალდებულება მომავალი წლის 1 ივნისიდან ექნება. Ავტოსადგურების სერტიფიცირების საფასური კლასების მიხედვით 1000-დან 10000 ლარამდეა. Ავტოსადგურების წარმომადგენლები მგზავრთგადამყვანი ოპერატორებისთვის ასამოქმედებელ ახალ რეგულაციებზე კომენტარს ამ ეტაპზე არაკეთებენ და ამბობენ, რომ კანონში ბუნდოვანი და ჯერ შესაბამის უწყებებთან დეტალები დასაზუსტებელია. BMG ამის პარალელურად რა თქმა უნდა დაუკავშირდა ეკონომიკის სამინისტროს და სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს. Მათ შესაბამისი კითხვები ჩვენ დღეს დილით გადავუგზავნეთ, თუმცა ამ დრომდე ვერც ერთმა უწყებამ შესაბამისი პასუხების მომზადება და ჩვენთვის მოწოდება ვერ შეძლო. Მადლობა, ჩემი კოლეგა ანუკა ჯოხაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ianuarie-septembrie, საქართველოში ევროკავშირის ქვეყნებიდან 348.329 საერთაშორისო ვიზიტი განხორციელდა, რაც წლიურად 5.9%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, წელს ევროკავშირიდან 19.421 ვიზიტი შესრულდა. 9 თვეში ევროკავშირის ქვეყნებიდან ყველაზე მეტი ვიზიტი გერმანიიდან განხორციელდა, მას მოჰყვება პოლონეთი და გაერთიანებული სამეფო. Ამ პერიოდში ვიზიტები პოლონეთიდან, ესტონეთიდან, ლატვიიდან და ჩეხეთიდან ცდა დანარჩენი მიმართულებიდან კი გაიზარდა. ცხრათვის მონაცემებით საქართველოში ვიზიტორთა რაოდენობა 4%-ით არის გაზრდილი. აღნიშნულ პერიოდში ქვეყანაში 5.794.671 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა, მათ შორის 3.992.842 საერთაშორისო ტურისტული ვიზიტი იყო, აგზრდა 9%-ზე მეტია. მიუხედავად დადებითი ტენდენციებისა, ტურიზმის სექტორი პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით მაინც ბოლომდე არ აღმდგარა. Საერთაშორისო ვიზიტორების შესრულება ვიზიტების რაოდენობა 2019 წლის ამავე მონაცემს დაახლოებით 15%-ით ჩამორჩება. Კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ სხვა ბრენდირებულ ავტოგასამართ სადგურებზე შესაძლოა საწვავის ფასის კლების რესურსი კიდევ არსებობდეს. Როგორც საქმის კურსთან ირაკლი ლეკვინაძე აცხადებს, ბოლო პერიოდში არაბრენდირებულ მცირე ქსელებში ფასები დაახლოებით 20 თეთრიანი კლება დაფიქსირდა, ხოლო ბრენდირებულ ქსელებში 5-7 თეთრის ფარგლებში. ირაკლი ლეკვინაძე მიიჩნევს, რომ კლების რესურსი შესაძლოა სწორედ მსხვილი ქსელების შემთხვევაში არსებობდეს, თუმცა კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე ასევე აღნიშნავს, რომ საერთაშორისო ბაზარზე ნავთობის ფასთან მიმართებაში ვითარება სწრაფად იცვლება და ჯერჯერობით შეუძლებელია იმის ხმა იკვეთება თუ არა ბაზარზე რაიმე ტიპის არაკონკურენტული ქმედება. Საქმის კურსი ამით დასრულებულია. წინ შემაჯამებელი გამოშვებაგელი თანალაპიაშვილთან ერთად 19 საათზე მეკითხვალამდე გებშვიდობებით დახურვის.